მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მაქვს ცუდი ამბავი. არ ვიცი, ცოტა ძნელად შემიძლია ეს ამბავი მივიღო ეხლა მე რასაც გეტყვით. მოკლედ. თამაშს თავს ვანებ. მინდა ავხსნა რატო დავანებე თამაშს თავს, რადგან უბრალოდ დაგვაკვირდებით. აი, აქედან რომ მოვყვეთ. მოკლედ. ვცდილობდი, რომ ედგარი, ჩემი საზღარი, ანუ ვცდილობდი სხვა ბრაულერების საშუალება არ მქონდა, რომ ათასიანებში ამექაჩა უფრო მაღალზე. ეს იყო ყველაზე ბოლო. მეოთხე, პირველი, მესამე, მეოთხე, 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 მესამე, მეოთხე, მესამე, მეოთხე. ნუ, ანუ არ ვიცი, მე ამ თამაშს რა დავუშავე. ყოველ მეორე თამაშში ხდებოდა ან ბოტები, ან ვიღაც power ერთიანი ხალხი, ან ორი თიმი ჩვენ გვაჯდებოდა და გავდიოდით მეოთხეზე. რა თქმა უნდა, ამის ბრალი არ არის, ამის გამო მე თამაშს არ დავანებებ თავს, რომ ნუ ბევრჯერ წავაგე, ხო? დიდი იმედები მქონდა, რომ ამ სეზონზე ბევრს გავაკეთებდი. ნუ, ბევრს გავაკეთებდი, რას ნიშნავს, ავიდოდი მითიკზე, გავმაქსავდი ბევრ ბრაულერებს, მაგრამ თვითონ ამ თამაშს უნდა ძალიან ბევრი, ანუ დრო არ მაქვს. არც თამაშის დრო არ მაქვს და არც მინდა რომ არ მაქვს სურვილი ეს თამაში გავაგრძელო, უკვე აღარ ვთამაშობ გასართობად და პირიქით ვთამაშობ იმისთვის, რომ ნუ ვცდილობ TikTok-ზე გადავიღო მაგალითად ვიდეო და YouTube-ზე დავდო, მაგის მოტივაციაც აღარ მაქვს რომ დავდო, რადგან ახლოს ალბათ ამ ვიდეოს რო დავდებ, ნუ აზრი არ ექნება, არც ნახვები არ ექნება, არაფერი რო დავდებ. მაგრამ ნუ ჩემი მეგობრები თუ ნახავენ, კაი იქნება, არა რა. მოტივაცია არ მაქვს არანაირი, რომ ეს თამაში ვითამაშო, ანუ გასართობად აღარ ვთამაშობ. სრულიად ვთამაშობ, რათა ნუ უბრალოდ გავძლიერდე და ასე უკვე აღარ შემიძლია. ჩემი რენდომებიდან გამომდინარე, ჩემი სიტუაციიდან გამომდინარე, სკოლაში დავდივარ. თუ არ იცით, ათოსანი ვარ. მიწევს ბევრი სწავლა, დღეში დროც აღარ მრჩება. ცოტა, ნუ ამ თამაშს ცარიელა ესე ჩარეცხვის გარეშე არაფერს არ ვუზავ, ვერაფერს ვერ, ანუ თუ ერთხელ მაინც რა ჩარიცხე ამ თამაშში ფული, ვერაფერს ვერ უზავ. ამიტომაც საშუალება მე ამის რა თქმა უნდა არ მაქვს, ჯერ პატარა ვარ, ნუ პატარა როგორ 12 წელს ვარ. არ ვიცი შემდეგში თუ უკვე დავბრუნდები ან ნუ გავაგრძელებ ისევ თამაშს, მაგრამ მინდა თავი დავანებო. ნუ ფიზიკურად აღარ შემიძლია, არც მენტალურად აღარ მინდა უკვე ამ თამაშის თამაში. არ ვიცი რას გავაკეთებ, ამ სეზონზე უკვე კარგად დავიწყე, მაგრამ ნუ უბრალოდ აღარ შემიძლია ამდენი Brawl Stars-ი, Brawl Stars-ი შემოდი, Brawl Stars-ი გადაიღე ვიდეო, შემოდი Brawl Stars-ი, აქაჩე, მერე ხუთჯერ ნუ რა რატომღაც წავაგებთ. ტელეფონიც ხელს არ მიწყობს, 8 წელია რაც უკვე ეს ტელეფონი არსებობს. iPhone-ით ვთამაშობ, ყოველ მეორე თამაშს სადაც შევდივარ, რა თქმა უნდა, უნდა გამომაგდოს, უნდა შეხვდეს ბოტები, უნდა ორივე თიმი მე დამაჯდეს, წავაგო, ოთხჯერ ზედიზედ წავაგო და სანამ ერთხელ კარგად არ ვითამაშე, ანუ მე თუ არაფერი არ გავაკეთე, ახლას ედგარი ვთამაშობდი. რა თქმა უნდა, მე მარტო ჩემს თიმეითებს არ ვაბრალებ, რადგან ფავერში ზე მყავს, არც ვაპირებ ედგარის გაძლიერებას. ნუ, არ ვიცი, თუ მიმიხვდებით, ანუ უბრალოდ თავის დანებება მინდა მე ამ თამაშისთვის. ცოტა ძნელია რომ გამომეჯდობო, ამდენი რაღაც მივაღწიე. ნუ, რა თქმა უნდა, ძალიან ცოტა დროის განმავლობაში მე, ნუ, ალბათ უკვე ამ ასეთი დანებება ჩემთვის ძალიან ძნელი არის, რადგან ცოტა დაბალი დროის განმავლობაში მაინც მე ამდენს მივაღწიე. ჩემთვის არის ეს დიდი მიღწევა, ვინც ახლა თამაშობს 30 000-ზე, 40 000-ზე და 50 000-ზე. ნუ მაგათთვის უკვე ნორმალურია, მაგრამ მე თუ დავიწყე 20 25 დეკემბერში და ამდენ ხანში უკვე ამდენი გავაკეთე, ნუ აღარ ვიცი უკვე რა ვქნა.. ჩემი აზრით, ჩემ მაქსიმალური გავაკეთე რათა გამეკეთებინა რამე ამ თამაშში. ჩემს აზრიც აღარ აქვს, არც სიამოვნებას მაძლევს. რო ვიგებდე, არა აქვს მნიშვნელობა. კარგად მინდის, ბრაულერები ავიყვანე და რა თქმა უნდა მერე უნდა წავაგო, ჩამოვაგდო. ნუ არ ვიცი უკვე კატანა კინგდომშიც კარგად მივდივარ, ამ სეზონშიც კარგად მივდივარ, მაგრამ ფიზიკურად აღარ შემიძლია, ანუ მიზიზღება ეს თამაში, რო ვთქვათ, მეზიზღება ეს თამაში. აი ვინც ყურებს, ყველამ გაიგოს, ეს თამაში უკვე მიზიზღება. არ ვთამაშობ იმიტომ, რომ სიამოვნებას მანიჭებს, ვაფშე არ ვთამაშობ სიამოვნებას მანიჭებს, უბრალოდ მინდა რომ ავქაჩო ჩემი ბრაულერები, ავქაჩო, ნუ განვვითარდე მე ამ თამაშში, მაგრამ იმდენად მეიზღება უკვე ეს თამაში, აღარ შემიძლია უკვე. ნუ მოკლედ, ახლა უბრალოდ ჩემ აკაუნტს გავაუქმევ, ან დავტოვებ ვინმეს მივცემ, აღარ მინდა, ანუ მეზიზღება, სრულიად აღარ შემიძლია მე ამ აკაუნტის გატანა და ასე თამაში, ანუ სერიოზულად ნერვები აღარ მაქვს ამ თამაშს თამაშისთვის რა. უბრალოდ რომ გამიგოთ, თუ შეიძლება გამიგეთ. ხვდები კარგი, მაგრამ აი აღარ შემიძლია უკვე ამ თამაშის თამაში ფიზიკურად. ამიტომაც გამიგეთ. ნუ ახლა რას ვიზავ? რა თქმა უნდა. ეს მომენტი ალბათ ჩემთვის ყველაზე საშინელი მომენტი იქნება. გამოვემჯდომები მე ამ თამაშს. ნუ, არ ვიცი. კარგით. ნუ უკვე აღარ შემიძლია მე ამ თამაშის გაგრძელება. ცხოვრებაში მე ამ თამაშს თუ კიდევ დავუბრუნდები, არა მგონია უბრალოდ და იმდენად ვარ უკვე დასახიჩებული ამ თამაშისგან. ნუ რატო? ანუ იმდენად ნერვების მომშლელი არის ეს მომენტი. ახლა მე რასაც ვაკეთებ, ნუ არ შემიძლია რა. თუ ვინც ამ ვიდეოს უყურებს, იმედია მიხვდება. ვინც Brawl Stars თამაშობს დიდი ხანი, ვერ ხვდები მაგდენი ხანი როგორ ძლევთ მიზიზღება უკვე ეს თამაში, პირდაპირ მინდა ვთქვა. ანუ ცხოვრებაში მე ამ თამაშს ან დავუბრუნდები, ან არა. ნუ შეიძლება ხანდახან, ნუ არ ვიცი რა უკვე. ჩემს, ნუ თავი დავამოწმე. არ ვიცი უკვე რა. მაგათ გითხრათ მართლა უკვე არ ვიცი. მართლა აღარ შემიძლია მე ამ თამაშის გაგრძელება, სერიოზულად. კარგით. როდესაც მე ამ ღილაკს დავაჭერ, რა თქმა უნდა, წავშლი თვითონ თამაშსაც. ნუ, არ ვიცი როგორ გავძელი, არც გავმიხატია ესეთი ჩემ მეგობრებთან რომ ვთამაშობ, თითქოს სიამოვნებას ვიღებ, მაგრამ პირდაპირი მნიშვნელობით მიზიზღება უკვე ეს თამაში, სულიერად მიზიზღება. ანუ ალბათ ეხლა ამას გავაკეთებ უბრალოდ. მორჩა, ანუ ჩემი აღარც არსებობს ჩემი აკაუნტი, აღარასდროს აღარ იარსებებს. ანუ აღარ შემიძლია უკვე. და ბოლო ახლებებს უნდა გავაკეთო. არ იყო ჩემთვის ეს დრო საინტერესო, დასაწყისში მომეწონა. არ მინდოდა, არ მეგონა, თვითონ არ მეგონა, რომ ამ ხელ რაღაცას ჩავიდენდი და ამდენად შემიზრდებოდა ეს თამაში, რომ თავს დავანებებდი. რა თქმა უნდა, როცა მე ამ თამაშის თამაში დავიწყე და ცოტა დრო გავიდა, მივხვდი რომ საიზღრობა იყო, მაგრამ მაინც ჩემ თავს ვაძალებდი, რომ მეთამაშა და ნუ რაღაც კონტენტი გადამეღო რა. და ვფიქრობდი, რომ ამ თამაშთან რამეს გავაკეთებდი და ნუ ნახვები მაინც იქნებოდა ჩემს ვიდეოებს. პირდაპირ მინდა ვთქვა, მესიზღება ეს თამაში. ეს არის ჩემი სიტყვები. არ ვიცი, ალბათ შემდეგში რამე სხვა თამაშს გავაგრძელებ. PUBG-ს თამაში, PUBG ვიცი, ვთამაშობ, მაგრამ ნუ ახლა დავწყები ვარ მანდაც. არ ვიცი თუ გავაგრძელებ რამის თამაშს, ანუ სერიოზულად უკვე აღარ შემიძლია. ამასაც იმისთვის ვაკეთებდი ვიდეოებს ვდებდი და ნუ მეგონა რომ რაღაცას შევქმნიდი, რაღაც კონტენტს გავაკეთებდი, არ ვიცი, მაგალითად ნახეთ ენდრიუ როგორც იყო ძველ დროში, როგორ, ანუ ასეთი პოპულარული, მაგას თავი დაანება. ბევრი უთანასწორობა, ანუ უთანხმოება მოვიდა თვითონ Supercell-თან და ამის გამო ის არ ვიცი. თავი დაანებეს ყველაფერს და არ ვამბობ მე ამის გამო ვაკეთებ, ზოგადად დრამა რო შევქმნა და რაღაცა, მართლა სერიოზულად უკვე აღარ შემიძლია მე ამ თამაშის ატანა. არ მგონია ვინმე ბევრმა უყუროს ჩემ მეგობრებიდან, ვინც ამ ვიდეოს უყურებს. ამაზე ლაპარაკი აღარ მინდა, რომ მე ამ თამაშს აღარ ანუ აღარ განვიხილავ ამ თამაშის თემას. ჩემი მეგობრები თამაშობენ, ალბათ გააგრძელებენ თამაშს. თუ ეგენი თამაშობენ, მე ამ თამაშთან კონტაქტი აღარ მექნება. და ნუ რავი, ალბათ უკვე მორჩა, თავი დავანებე. მიზღება უკვე ეს თამაში, არ ვიცი რა გავაკეთო. არც მოტივაცია მაქვს, არც სიამოვნებასაც ვერ ვიღებ, ვერც ვერთობი ვერაფერი, ძალად ვაკეთებ ყველაფერს პირდაპირ. და რავი. არ ვიცი რა ვთქვა. ვინც თამაშობთ, გააგრძელეთ თუ ვნებავთ, მე მაგას ვერ გადაგიწყვეტ რომ თამაში ეწყვიტოთ. წნელიცაა, თან მინდა. არ ვიცი. კაი, რავი. ნახვამდის. ნახვამდის. ნუ მე არ ვიცი რა ვთქვა. კარგი ცხოვრება გქონდეთ, არ ვიცი. კაი, ნახვამდის. ეს იყო ჩემი ბოლო ვიდეო Brawl Stars. Peace.